მოგესალმებით პატიოცემულო მაყურებლებო. დღეს ჩვენ გვყავს თქვენი თხოვნით და არაერთი თხოვნით პატიოცემული ბატონი მალხაზ გველუკაშვილი. მე მგონი ამ პიროვნებას წარდგენა არ ჭირდება, თუ ვინმე არ იცნობს, ეხლა გაიცნობთ. მაგრამ მე გეტყვით, რომ ეს არის ძალიან დიდი ავტორიტეტი იმ თემებში, რომელიც დღეს ძალიან აქტუალურია. Da, masacs, ești italian, hrmasi, miseuli, ganatleba, mirebuli, patroni malhaziaris, nu ce mi pasat ierit, șehebuli, iset temeps, romel, talas peusare, apstoma, iset literatura, kada heduli, kera, șehebuli, iskleibis gamalubași, atstleulebis gamalubași, prostorat, romli șehebuli, musahleubis umbralus manatelma, sajtotare periaricis. Amtom, ეს არის ის წყარო, რომელსაც შეგვიძლია ვენდოთ, დაუჯეროთ, ვკითხოთ და რაღაცებში გავერკვეთ უფრო კარგად. როდესაც 30-40 წლის წინ ლაპარაკობდა ბატონი მალხაზი ამ თემებზე, ეს ჩანდა ძალიან უცნაურად. Მაგრამ დღეს უკვე ამაზე ალაპარაკდა მთელი მსოფლიო. მსოფლიოს პროგრესული ნაწილი უკვე აღიარებს იმ საკითხებს, იმ ურთიერთობებს კოსმოსთან და იმ რეალობას, რომელიც დღეს რომელიც იყო ცნობილი და იყო დახურული, მაგრამ დღეს უკვე დელდელა იხსნება და ამ თემებზე გარდაიხდება უბრალოდ ნელ-ნელა. ეს არის ცოდნა, რომელიც იმალებოდა დიდი ხნის განმავლობაში, რომელიც იყო დაშიფრული ოდესღაც ჩვენი ძალიან ძველი წინაპრების მიერ, იმისათვის რომ გაუნათლებელ კაცობრიობას არ ჩავარდნოდა ხელში და არ გამოეყენებინა კაცობრიობის საწინააღმდეგოდ. Დღეს ჩვენ ვიცით, ხედავთ, რომ გარკვეულმა ძალებმა მიიღეს რაღაც გარკვეული ტექნიკური ცოდნები და უქმნიან რეალურად საშიშროებას კაცობრიობას. აი, ბატონ მალხაზი გაგვარკვევს რაღაც საკითხებში. მალხაზ, შენ საუბრობ ხომ? დიდი მადლობა პირველ რიგში მოსვლისათვის. ვიცი, რომ ძალიან დაკავებული ხარ, ვიცი, რომ გყავს მოწაფეები, ატარებ ლექციებს. Ძალიან ბევრი ტელევიზიაც გთხოვს, ბევრ ქვეყანაში ხართ მიწვევები მიღებული, მათ შორის ძალიან სერიოზულ გასამხედროებულ ორგანიზაციებშიც, იმიტომ რომ შენი ცოდნა, შენი პოტენციალი და შენი შესაძლებლობები იმათ უფრო კარგად იციან, ვიდრე ჩვენთან, და ალბათ უფრო გამოიყენებენ, ალბათ კაცობრიობის საკეთილ დღეოდ, იმიტომ რომ ბოროტი ზალის ხელში მსახურად შენ არასოდეს არ გახდები, მიამაში დარწმუნებული ვარ, და შენ ცოდნას ვერ გამოიყენებენ. Mă mingă, harcui, mași, ra, realoba și scorob, ra, vibrație, ptam, vac, sacme, ra, si, tu, sa, e, agresia, romeni, sa, se, ari, muci, arbe, buli, adam, ia, nemși, ra, ari, amis, mize, zida, ra, ari, gadarceni, sa, șoaleba, dar, ra, potențiali, ia, psihoalus, te, psihoalus, vibrația, aia, mă, zetu, voi, sa, ungrăbi, da, harcui, ce, nu, acum, rebels, mă, boni, italien, și, leba, ca, italistin, nu, zui, la, sam, și, nirceve, și, nicodna, e, ziară, supromed, sta, ცოტა თვითონაც გაანალიზოს, რა საკეთებს და როგორია მისი როლი და ყოველი ჩვენთაგანის როლი სამყაროს, პლანეტის, ერის და ქვეყნის გადარჩენაში. ის რაც დღეს ხდება, დღეს არ არის პოზიტიური. ამისთვის დიდი ხანია მიდის მზადება. და მზადება ეტაპების მიხედვით მიდიოდა ყოველთვის. სხვათაშორის ეს ყველაფერი თანაწინასწარმეტყველებია. Marto Cristianului, anu Cristianului terapis mie, da, ara Marto Cristianului, tuturor la Abrahamistul religie, și o să datam de apocalipsuri. O să datam de apocalipsuri, suratia de hatuli. Ertmanesc ca absolut, cum am dat, sfadă sfadroși, zogi, cerchi de ძველი აღმის პერიოდში, ზოგი ახალი აღმის პერიოდში. Ანუ შემდეგ, ქრისტეშობის შემდეგ და მისი. Ამის გარდა არსებობს უამრავი წინასწარმეტყველება. Არსებობს სანსკრიტიც, მათ შორის ვედური. Არსებობს უამრავ ძველ ერებში, რომლებიც დღეს უკვე აღარც არსებობენ. Ესეთი ეტაპი დედამიწას ახლა რო აკუდგება, მეახლოებით ესეა დღეს ესე თვლიან მეცნიერები 12000 წელიწადში ერთხელ. თუმცა 25 სრული ციკლი 25600 წელს შეადგენს, აქედან წესით 12800 წელიწადში ერთხელ. Ესე უნდა იყოს.
anu magalitat is tsarvnis periodi romelits ari mere bibliashi asakhuli da tkuen qelam kargat vitsit rom bibliashi noe da ase shemdeg is manamde bevrad adria asakhuli jer kide gilgameshi albat sadgats 4-5000 tsqlis tsin anu bevrad adre vitre biblia saertut daizerebota zveli akhma daizerebota tora ასე რომ ვთქვათ, მერე იგივე ასახულია შუმერული ის მერე იკერკვა უთანაფიშტინო ეს. იმაში ქალდეველებში როგორც იუსუდრა, დევკალიონი როგორც დევკალიონი ბერძნებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საოცრება ის არ ეს ამ კონტინენტზე, მაგრამ იქითა კონტინენტი სხვა არსებობდა. მაგალითად Americis civilizației psițari amaze sau bari. Da, pe orsac, sami și sahep sau bari. Da, tu im ahcereb stetalul ad gaet, nu bit mi hte biru ec sruli fizicuri ciclia. Anu, nu, ima tit kmit magalita derterti americului Tomis mitologii smihedvite saris, tres ratsaris, es mehute civilizația romelic stavdeba. Induri poziții smihedvit, esaris am mehute civilizații spolo polazir tuli da ciudi etapi, anu kaliugas etapi, romelic da etsko sami atas asor cer, cunce tahrit honde, tramet nebervals. Trecția dat cumulit, dar este Saturnis epokis șemusulis, Saturnis șemusulis etapei lui. Deci Saturnis Saturnis didi epoca ițcleba. Tu premanandas canone bit tai, tu li martle se camutis, mi tot lui an zeci de pe etapei lui Saturnis simbolova cipri. Im premanandas mihetui tanu induri ciprului astrologiis canone bit. Ყველა ეტაპს თავის დასაწყისი აქვს და თავის დასასრული აქვს. ისინი თვლიან, რომ ეს ის ეტაპია, როდესაც ადამიანებმა უკვე დაიწყეს ერთმანეთში ბრძოლა, ერთმანეთის განადგურება. Და როდესაც მატერიალური სიკეთეებს მეტი ფასი აქვს ვიდრე სული ღირებულებებს. Და მართლაც ესეა. Ბოლო ეტაპი, როგორც არის აღწერილი, ყველა მათგანში აბსოლუტურად ზუსტად ის ამითის. Araperi art steba. Mara es, rodic colaperi es aris simbolul rat ca atmosemul lui ziritaci. Nu arts ari ca sa cu iri, la magalitat rodisat imperiul de sadamian, pentru că tu prin nas dai nahal de ismas, tu prin nas aruciul de ptaho. Kidera fața sub dai nahal de istavis jah, mi se certe mi da na hikom da mas da, mi to mi mi sa herce zahta. Tavis hedvași, ase rotkat. Mare paktia rom, ola perii se hteba zustat rugurcanu, rugurci sine abomenci, se da mici ca artia neba. Tipe se etapi rom, nici nu trebuie să mohte mea ca opa, de cata va ahali, de pse te da mici, aici neba ahali, ca da ahali mici. Risi ca mohte mea? Escanzo mi le bebi, asin am duleși. Tu ola pera amas, nu am ținea sarmetulele pe să dar am ardut ținea sarmetulele pe pisam teorie pismică, ce de imperiu, ce de să-ți religie, să se tia răsebă, dar trebuie în delica chepit. Anu, e horțmena la gramare cu religia, ma țoane era desmut, la țoane era tredau de. Isini cargat ținop din sat scrisep, sa se rot cu atât. E mi s-a tuis rom, iar se va absam aroșii, dar e cu tavi sub ale adameani, piruelic și anul cosmogonia, metafizicuri, metafizicis nazelie, cu zana seriosul, eu mi s-a luat, dar saidan mutihar, a esp tavare chitru pe conta mașină, dar metafizica saidan mutihar, sadhar, da said mitihar, anu vinhar, s-o catat. Imisat rugai go vinhar, isat sunai sot, isat isat. Șemnec drota gamaloba și isem mohtarom. Ramte mi mi-a se obligații romenat, catați cu itarom, s-a plus martua și s-a zliveli o sociopate, a se rotcoat. Dar romelit stilops, rom, etiani martoloba da, are bine de damnița, se rocurța arăți în asar, nu tocmai de pipși. Am ascultat și oris, torați la paracops,
aramardo ჩვენი აპოკალიფსისი და ასე შემდეგ, ანუ იოანეს გამოცხადება და ასე შემდეგ. გადაწყვიტეს რომ დაევიწყებინათ ჩემთვის საიდან მოდიხარ. Tu arăt să ai dar multe chiar artizii ce vin chiar, dar artizii ce să ai de multe chiar. Ai expoziția. Da, multe pula da mi-a dat acție, să nu știi ce ai dar ne să da mi-a și mi tot și n-ar să ai dar chiar. Și multe chiar să îmi nelești, da multe chiar să îmi nelești mi tot. Iba de pe cei să hepi, iste pe, perde pe dar de pe. Îmi se gitară perea, îmi se gitară perea. Ramas Titi, ciulele pe care noi ciuia, cu ele perșii, absolut, de aceea, salit danerges. Telie, ugădurile pe mine, șerul, salit danerges. Anu, mi se ti idiotorii teorie, bine, voluți, că mai mult mi se gândea mea, nici am așa, pe teorie, dar asta și-l dictăm, mă spui, sați pe sebi, pe lui la ti sați pe sebi. În toată certi de proto perioci, zogat proto civilizație, pe perioci, zanem, cargat, izoten, როგორ იქნებოდა სამყარო. დღესაც პლაზმას უწოდებენ. მაშინ ეთერულ სივრცეს ეძახდნენ. დღესაც პლაზმას უწოდებენ. მაშინ ერქვა მას, ეგვიპტელებში კაერქვა მას. ანუ ეთერული სხეული. ანუ ადამიანი ჩვეულებრივ მექანიკური არსებამდე დაიყვანეს. ადამიანი რომ მექანიკური არსების მართვა აბილია. Imi არ მოსხო ხედავ დღეს საითმედიან ხელოვნური ინტელექტი. Რატო ხელოვნური აუ ისეთი შეიძლება გახდეს ადამიანი არ ხელოვნური ინტელექტი ადამიანზე ჭკვიანი ვერასოდეს ვერ იქნება. Იმიტომ რომ ადამიანი ქმნის ამ ხელოვნურ ინტელექტს. თვითონ ადამიანი ქმნის ამ ხელოვნურ ინტელექტს და შექმნილი შექმნელზე უფრო ჭკვიანი ვერასოდეს ვერ იქნება. აი ეს არის მთავარი. Იგივე ხელოვნური ინტელექტის შექმნა რა თუნდა დარი უკვე ხელოვნური ინტელექტი პრაქტიკულად ტელევიზიების ინფორმაციების მეშვეობით ასე ცოდნის მეშვეობით ანუ ცოდნა რომელიც ცოდინრობას უფრო გაქვს ვიდრე ცოდნას და მოახერხეს ყველაფერი ის რომ რატომ შიში იმიტომ შიშის ვიბრაცია ძალიან დაბალია შიში აღარა პრესაწყის. რატომ ამდენი აგრესია? დედამიწაზე, იმიტომ რომ ბევრი შიშია დედამიწაზე. ანუ შიშის. რა თქმა უნდა, ყველა პრესაწყისი, ყველა პროტების საწყისი ეს არის შიში. ვიცი რომ გადახედოთ მე-19 საუკუნის, მე-18 საუკუნის მოაზროვნეებს. სხვადასხვა ბევრს, გიგივე ოსკარ ვაილდს. Tavis proceduri sahši, šira da agnah se nebi. Pevrs, pevrs, vi sa caru na kada hedot. Egrevi mi hudebit, rado moji pikres sigudili, da rado šecuales gardacuale ba sigudili. Im to rovi sa ti termini, rogori ca transmutacija, dves uke Evropa še agaris mi tise, rogurc, bis sacris sa kakebaši iko. Transmutacijas gardacuale ba me terape. მე-19 არკანი, რომელიც ევროპულ ოკულტიზმში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არკანად ითვლებოდა, მას აქვს ორი პოზიცია. სტაგნაცია და ტრანსმუტაცია. სტაგნაცია სიკვდილია. ანუ ის, რითაც ყველაფერი თავდება. დღეს სტაგნაცია ესმით როგორც გაჩერება. და ტრანსმუტაცია ეს არის გადასვლა, გარდაცვალება, გადასვლა სხვა სამყაროში. Ქართულადაც კაცი რომ მოკვდება იტყვიან რომ ძალიან ხშირად. ძირითადში ვიტყვით რომ გარდაიცვალა. მაგრამ მის შინაარში გულისხმობთ რომ მოკვდა. და არა გარდაიცვალა. დიდი განსხვავება სიკვდილსა და გარდაცვალებას შორის. სიკვდილი ყველაფერი თავდება. ის ქრება საერთოდ სამყაროში. გარდაცვალება ეს გადასვლა ერთი სამყაროდან მეორეში. თავის რეალურ წიაღში დაბრუნება ადამიანის. ესე აღწერს კიდეც ძველი ეგვიპტური ცოდნა, მე ვიძახი პროტო პერიოდის ადამიანის გარდაცვალებას, ასე ვთქვათ, გარდაცვალებას და შემდეგ კა, რომელიც
anu quella adamians qavs tavisi mashino gori qo khom tlianat gageba quella pres iqo binaruri anu esa rakoya dualisturi quella per dualistur aspektchi iqo bneli natheli dghe khame kali katsi da ase shemdeg da ese es mudats dghes stiloven es quella per gaertiano rats mtsdaria tavisi arsit ყველა უძველესი ცნობიერება რწმენა იყო დუალიზმზე იდგა. სინამდვილეში ესეც არის, იმიტომ რომ ენერგიაც ენერგიაა, ყველაფერი და ენერგია, სიხშირე ენერგია, ასე რომ თქვა, ენერგია არის დუალისტური თავისი არსით. ორი პოლარობის ერთმანეთის საწინააღმდეგო მუხტით იქნება ენერგია ნებისმიერ. მოძრაობაც ასე იქნება. იმისათვის რომ იმოძრაო, ორი ერთმანეთის საწინააღმდეგო მუხტი გჭირდება. რა თქმშობას ფეხები იქნება ეს ერთი იმით ვერ ახერხებ ადამიანი. ენერგიაც ვერ ახერხებს, ენერგია იქმნება მხოლოდ ორ საწინააღმდეგო შორის. იგივე ბგერაც ესე იქმნება, იმიტომ რომ აკუსტიკა პირველი პრინციპი ეს ხდება, როდესაც ორი ერთმანეთის საპირისპირო მხარეა და მათ შორის იქმნება ვიბრაცია. რა ხდება? დედამიწის ღერძი იყო მიახლოებით აი ესე დახრილი. ჩვეულებრივ ნორმალურ სიტუაციაში ოდესღაც, როგორც იქწერია, ეს იყო გასწორებული. და მაშინ მოხდა დიდი კატაკლიზმა, რის შედეგადაც იმი წყლები აქ ეთიკით, მე ძველ ეგვიპტურ მომენტს ვიხსენებ, საიდანაც მოდის საწყისები შუმერული და ეგვიპტურიდან ყველაფერი, ეს მეხსიერებები. სხვათაშორის სანსკრიტზეც არის აღწერილი ეს პოზიციები, მაგრამ ის მიახლოებით 4000 წლის წინანდელია, ანუ უფრო ახალია შედარებით. ანუ კალიუგას ეპოქაშია უკვე დაწერილი. და მეკ არის ესეთი აღწე, ნუ მოხდა დედამიწის ღერძის გადახრა მაშინ. ეს ის პერიოდია, როცა დაიღო ატლანტიდა. როგორც თვლიან, ატლანტები ვინ იყვნენ, როგორ არის აღწერილი, ხო იმაში, როგორც არის აღწერილი, რეალურად ესეთი ცნობები დღეს უკვე ნაპოვნია. ისინი იყვნენ დიდები, ანუ მაკროპროზები, მაკროპროზი ნიშნავს გრძელ ძალიანს. და ტანითაც დიდები იყვნენ ბევრად. სადღაც 3.5 მეტრა, 4 მეტრა შეიძლება, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ დღეს უამრავი ასეთი თავის ქალა ანაბავ, მიწაგრძელებული, იცით, მარტო რამდენიმე თვის წინ ამ გაზაფხულზე მომგონის, ამასამდე პერუში აღმოაჩინეს და ეგვიპტეშიც არის აღმოჩენილი და თითქმის ყველგან დედამიწაზე. კი, ჩვენთანაც იყო და ესეთი ტიპები რეალურად არსებობდნენ. ამ ძაგრძელებული თავის ქალეთ მაკროპროზები, რომლებიც მერე გადმოვიდნენ ამ სამყაროში, რაღაც გარკვეული ნაწილი დარჩა ამ სამყაროში გადმოვიდნენ და მერე ჩვეულებრივ მიკროპროზებს, რომლებიც იმ პერიოდში შედარებით ველურები იყვნენ. მიკროპროზები ჩვენნაირი ტიპები არიან, ჩვენი აგებულებით. ბისესის გარკვეული ცივილიზაცია, რომელიც ისევ ამ მიკროპროზებმა რამ დაღუპა ის სამყარო, ამბიცია, პატიმოყარეობა. გადაღბავს ამ სამყაროს პატიმოყარეობა. სამყაროს გარდა იმისა, რომ თავის კანონები ეგ დედამიწა ცოცხალი არსება, აქედან დავიწყოთ და ისინი ესეც თვლიდნენ. დღეს კვანტური ფიზიკაც თვლის, რომ კოსმოსის 98% პლაზმაა. სინამდვილეში ეს პლაზმა არის იგივე ეთერული მასა, რომელითაც არის შევსებული მთელი სამყარო. ბიოპლაზმა იგივე ეთერული სხეულია. გოგთვა კიდეც იმან ლანცამ, ლანცა, რობერტო ლანცა, ესა კვანტური ბიოლოგია, რომელმაც ოფიციალურად გამოაცხადა, რომ სიკვდილი არ არსებობს. სიკვდილი არ არსებობს. თავის ლაბორატორიაში მივიდა ამ დასკვნებამდე. ეს იცოდეთ ძალიან კარგად ჯერ კიდე მაშინ. მაგრამ ხო გახსოვს იმის მომენტი ღმერთო, სანთლებით რომ მიდის კვანტალიანი. მაში რა ქვია უდიპლომო სასიწოში ეკლესიაში და არ ვიცი რა იქნება არსებობდა. კი ამბობენ რომ სულაგას გიწევ აი მომენტში ადამიანი ეს შინაგანი ეჭვის მომენტი მუდმივად რამს და ხმის დედამიწის როგორც ღერძის შეცვლა დაიწყო ავტომატურად რა თქმა უნდა დედამიწამ ფორმის შეცვლაც დაიწყო იმიტომ რომ ამ ხელა მასის ესე მოძრაობა ესე იოლი არ არის. ფორმა შეიცვალა, აკუსტიკა შეიცვალა. აკუსტიკა შეიცვალა, ბგერა, ბგერის ვიბრაცია შეიცვალა. ბგერის ვიბრაცია შეიცვალა, ელექტრომაგნიტური ველი შეიცვალა.
და ყველაფერი ერთმანეთს და იხდება ეს კატაკლიზმები რაც დღეს არის დედამიწაზე. Რა თქმა უნდა ეს ვიბრაცია, ამ ვიბრაციებს ადამიანი შეჩეული არ იყო. 99 წლის მონაცემით დედამიწის ვიბრაცია 7.4 ჰერცის სიხშირეზე იდგა. ეხლა ძალიან თამაშობს არბის ზემოთ, ჩამორბის ქვემოთ, მაგრამ სტაბილურად ვარღოთ საშუალო ვიბრაცია 128 ჰერცია. აბა ნახეთ 99 წლიდან 28 ჰერცი ხშირემდე. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ამ იმ პირობებში გაიზარდეთ, თუ ყველანი იმ პირობებში დაიბადეთ და ჩვენი სხეული მთლიანად მოწყობილი იყო ისე, რომ ჩვენი სხეულის აკუსტიკა, აკეთიკით, სხვათა შორის მოწყობილი იყო ისე, რომ იმ სიხშირეებს ეთანხმებოდა. და ამიტომ თავს კარგად ვწნობდით. ნაკლები აგრესია იყო, ნაკლები. იმიტომ ეს ფსიქიკაზეც მოქმედებს და სისარგოებს მოქმედებს ძალიან. მარტივად რო ავეღოთ. განსაკუთრებით აღიშვენეთ. კი. წარმოიდგინეთ, რომ გულის აკუსტიკა, როგორ არის იცი, საკმარისი რეზონანსში მოვიდეს თქვა ჩვენი რომელიმე ორგანოს აკუსტიკა და გარემო აკუსტიკა, ის სკდება ორგანო. სკდება. კი ბატონო. და იუბება. ოღონდ უნდა შეეძლოს, ამიტომ შეუნდა შეძლო უფრო მაღლა აწიო ეს რეზონანსი, ხო? თქვენ იცით, რომ გულის აკუსტიკა მეახლოებით 30 ჰერცის სიხშირის ფარგლებში მოძრაობს და სიზარყოფის. გახსოვთ 2016 წელში მე ვთქვი ტელევიზიით, რომ ისეთი მომენტი დადგება, როცა ძირითადი პრობლემები სიზარყოფს და ფსიქიკას შეექმნება მეტი. ყველაზე მეტი ეხლა გარშემო რაც იღუპება ადამიანები, ეს არის სიზარყოფის პრობლემა. ანუ იგივე ანევრიზმები, იგივე ტრეჩის სისხლის ჩაქცევა, იგივე ფილტვებში ინფარქტი, იგივე გულის ინფარქტი, ყველაფერი ეს სიზარყოფთან დაკავშირებული. რადგან უკვე აკუსტიკაში მოვიდა და ამიცა უკვე საკმაო ხანია მოვიდა, რამდენიმე წელია. მე 2016-ში ვთქვი, როდესაც ჯერ კიდე არ იყო მოსული, მაგრამ 2019-დან სტაბილურად არ მოსული ამ სიხშირეში. და კიდე მატულობს. ფსიქიურად რომ აღშვიმი ამ წელს. ფსიქიურად გასაგებიცაა. მაგასთან. ეხლა რა ხდება? სოგადად ეს შემოწმებულია, ყველა შეუძლია ნახოს მასალებიც არსებობს. შემოწმებულია, ზოგადად ძიმე განწყობებს და ემოციებს აქვს დაბალი ვიბრაციები. ხო გითხარი, ყველაზე დაბალი ვიბრაცია ეს არის შიშის ვიბრაცია, რომელიც 0 ჰერციდან 3 ჰერცამდე ვიბრირებს. განსაკუთრებით პანიკის ვიბრაცია ეს არის 0 ჰერცი. 70-იან წლების დასაწყისში ერთ-ერთი ექსპერიმენტი ჩაატარეს საბჭოთა კავშირში. რუსეთს არ ვიტყვი, იმიტომ რომ მაშინ რუსეთი არ არსებობდა, მაშინ იყო საბჭოთა კავშირი. რეალურად, ერთ-ერთ ქალაქში გაუშვეს 0.8 ჰერცის სიხშირე. 500 მკვლელობა მოხდა იმ ქალაქში, რამდენიმე საათში. აი, სიხშირის ფონზე. კი ბატონო, კი ბატონო. ანუ ადამიანთა ტვინზე საშინლად მოქმედებს. მაგრამ მაღალი ვიბრაცია, უფრო მაღალი გაქვს შინაგანი ვიბრაცია, არც აკუსტიკას ემორჩილები, იმიტომ რომ აკუსტიკაზე მაღალი გაქვს და არ ხდება შენ ორგანიზმში შინაგანი ისა. რეზონანსი არ მოდის და ამავე დროს იმ სიხშირეებს უძლებ რა და პოზიტიური. რაც უფრო პოზიტიური ადამიანი, შინაგანად მით უფრო მაღალია მის ვიბრაცია. ეხლა პოზიტიური ჩვენ სულელში არ უნდა აგვერიოს. ხო, პოზიტიური ემოცია სუბთა, მაგრამ ეს არის მისი შინაგანი განწყობა, ამ ბიძახი განწყობის პოზიციაზე. მუშ ყოველთვის ვამბობდი, რომ ერთადერთი დედამიწაზე ერთი ფსიქოლოგი ყავდა რა. უზნაძე, მეტი არ ყოლია. დედამიწაზე. კი, დედამიწაზე, კაცობრიობაზე. რომელმაც მექანიზმები ზუსტად დაინახა, ემოციაც, განწყობაც, ყველაფერი ზუსტად დაინახა. სამაგერ ყველაფერი რაც ჩვენ გარშემო მუშაობს იმაზე, რომ ჩვენ ვიბრაციები რაც შეიძლება დაბლა დაწიონ. სწორედ ამიტომ ამდენი გაჭირება, ამდენი უბედურება. დედამიწას 8 მილიარდი ადამიანის კი არა. 5-8 მილიარდი ადამიანის შენახვა შეუძლია. გადუებრი. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ყველაფერი აბსოლუტურ სიცრუეზე დგას. ყველა ინფორმაცია, უმრავლესობა არის აბსოლუტურად აგრესიული.
ისეთი ადამიანები ხდებიან აგრესიული და ისეთი ადამიანები ხდებიან კარგავენ პოზიტიურობას, რომელთაგანაც ნამდვილად არ ველოდებოდი არასოდეს აგრესიულობას, იმიტომ რომ ისინი საკმაოდ განათლებული, საკმაოდ ჭკვიანი ხალხია და კარგი ხალხია. მაგრამ იმის გამო, რომ მათი არ ესმით, მათ ეს მათში რომ გამოდიან და რომ საუბრობენ, იცი, ჩვენ ერთმანეთს განვასხვაოთ სამართლიანობა და აგრესიულობა. ჩვენ რა თქმა უნდა უნდა ვთქვათ სიმართლე. მიუხედავად იმისა, რომ ხშირად გვეთქვი, ანუ აი შენ სიმართლეზე ლაპარაკობს სულ და ამ დროს ესეთ რამეს ამბობ იმაზე, იცი რა არის, ვინც არ არის კახაბერი, მე ვერ ვიცი კახაბერად. ეს ჯერ კიდე დავით გურამიშვილმა თქვა და მე რა უფრო მაქვს სხვანაირად ვიფიქრო. როგორ თქვა კაცზე, რომელიც თავიდან ბოლომდე ჩამოსხმული სოციოპატია. სოციოპატია ანთროპოპა, ფსიქოპატია ზოგადად და მისი გამოვლინება, როგორ თქვა, რომ ის კაია და ის ჭკვიანია და ის ნორმალური სოციოპატია საზოგადოების სიძულვილს ნიშნავს. გადახედით მთელ სამყაროს, დედამიწის სამყაროს ვიძახი, ყველა ქვეყანას და ნახეთ, ვინ მართავენ მათ. რეალურად შეხედეთ, ვინ მართავენ. სოციოპატები, ხალხი, რომელსაც სურს ადამიანები. ცუდი ერები და კარგი ერები არ არსებობს. არსებობენ ცუდი და კარგი ადამიანები. და რეალურად უნდა შევხედოთ ამას. ის, რომ ვიღაცა იდიოტი ხელისუფლებაშია და თავის ამბიციის გამო უამრავ იდიოტისმს აკეთებს, ეს ანიშნავს, რომ ისასაც ამერიკა აკეთებს, ეს ალბათ კოშმარია, ისევე რასაც რუსეთი აკეთებს. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ცუდი რუსი არსებობს, ან ისე კარგი რუსი არ არსებობს, ან კარგი ამერიკელი არ არსებობს, ან კაი გერმანელი, ან კაი სომეხი არ არსებობს, სულ ერთია, ან კაი ებრაელი არ არსებობს ბოლო-ბოლო. მაგრამ ის პოლიტიკა, რასაც ისინი გადიან, ის რისი შესრულებაც უნდათ. ის ყალბი ღირებულებები, რასაც დგანან. მუსულმანი, მეცა მუსულმანებს შეხვედრი ვარ. სერიოზულ მუსულმანებს შეხვედრი ვარ. ის კი არა, აქ რომ მუსულმანს ეძახიან. ფანატებს კი არა. განათლებულ, კულტურულ, ცოდნე, სერიო აკადემია განათლებულ თავიანთი, სერიოზულად მცოდნე. გააზრებულ. აი სუფიზმი იცოდნენ ძალიან კარგად და მაგრამ სუფიზმში ამავე დროს და თქვენ წარმოიდგინეთ ძალიან კარგი ადამიანები იყვნენ. არ შეიძლება ამის მიხედვით ვინმეს ცუდი კარგი. იცი, ის ჯოჯოხეთში მოხვდება, რადგან ეს არ წავს ნებისმიერს კითხე. ნებისმიერი ებრაელისთვის, იუდეველისთვის, ყველა ვინც იუდეველი არ არის, ჯოჯოხეთში მოხვდება. ნებისმიერი მუსულმანისთვის, ყველა ვინც მუსულმანი არ არის, ჯოჯოხეთში მოხვდება. ნებისმიერი ქრისტიანისთვის, ყველა ვინც ქრისტიან არ არის, ჯოჯოხეთში მოხვდება. ჯო ვიღაცამ საერთოდ არ იცის ეს ბოროტება რა არის. იმიტომ რომ ჯუნგლებში ცხოვრობს და მისთვის არ არის, არ იცის ასე არ არის რა არის ბოროტება და რა არის სიკეთე. ის სად მოხვდება ბოლო-ბოლო. რეალურად უნდა შევხედოთ სიტუაციას. ესე არ ხდება. ადამიანი განიშება თავის საქციელის მიხედვით და არა რა წამს და როგორ წამს და რატომ წამს. რა წამს განსაზღვრავს საქციელს ხშირ შემთხვევაში. მაგრამ ყველა რელიგია მარტო სიკეთეზე ლაპარაკობს. მარტო სიკეთეზე ლაპარაკობს, თუ ის სატანიზმი არ არის. ის, რა თქმა უნდა, იმას ის ბოროტება გონია სიკეთე და იმიტომ. სინამდვილეში ყველაფერი ადამიანში ვიაცით. მაგრამ ადამიანმა დაიწყო მარტივება ყველგან და არა იქ, სადაც არის სინამდვილეში. ამას ქრისტე ამბობს. ესე ჩემი წამს. ახ, мама ჩემშია და მე მამაში ვარ, რომ ამბობს. და თუ თქვენ გწამთ, мама თქვენშიც იქნებაო რა. და თქვენც მამაში იქნებით. ერთი თუ ყველგან და ყველაფერშია. ერთის წილი თუ ყველგან არის. ესე იგი შენშიც არის, ხო? მაგრამ შევერხედო მას და გაგდებული გყავს. და ორგანიზმი გაკ დაცარიელებული. მერე მელაპარაკების სიყვარულზე. რა სიყვარულზე? ჩვენ ვულებთ ერთმანეთში
Ara, organic itro, ciudi artco, ciudi arunatco, simatle unatco. Ciudi arunatco unatco. Gime priatul ampup. Priatul ampup di cina hele suplebis trusat, patim care prihoi bispons, care mușii din cope vodi da imito. Mitro erti arco tala ke publicați hele suplebis. Imitam da zagi ceres, verganigas mesam bumde. Kibatono, imam matekonatrum, radganimacie se vla para sau bedurot, erti ararii si seti visat se suvars se anes halchi, ma la es martu a carchte pasac nu imansia, igi vechte pe coelgan. Rugurski Ucraina, si sa nu mi dai zgot, da ma nu dupt cuiro, dar rugurski dai zgot cuiro es fiu dabuli es halchi metki. Ise memu machtenin. Iți era realul băstoales ca să le văd simartlis de anahua unde se gețelot. Simartlis ahiare ba unde se gețelos. Simartlis ahiare ba nici n-am să le vin megi gors anarhi gors. Letva momțera Izraeli de anu, că mi-a gram în ciunul lui Dava și avea taseti urășene seti ganți cu lui Ciunas mi-a martut de ratul de șimpe lui Disma și de ratul la Paracoves. Că mi-a gram merul disut cu ei. Roi brele, halfițo, de halfi, iar sunt de seamit, că am imediat brele, ca se brele de bita, ți-a împitit patru și se-am halfi, iar pe șuva și iar sunt de seamit. Nu ți-ai de chite, sunt hari. Me arhebulop, ți-ai de acas. Dar ce am tuis ca ugebare, ca ugebare a praza, hotis rceul ieri, dați mi de amința. Într-o, te de amința, cu elegant ce oli s-am șovulat, cu elegant mi de amința. Tu ce în locul ți-am și-o plus repulept. Dacă avea eri, anul tis ce unii anălări. Mai să te gândi să anul, ți-am să vă lăsați sub ce unii a imas. Păi ți-ar mă gândi genia, dar a deta, a deta, a da mama, mama, nu mă lăsați erti și eu ce unii am găuris. Tu ți-a pe uri și uile pe asta. Aici poziția, e scaul ghebari poziția, a, ui, sini, hoi să te cansa cu trebuli, nici erebi ane nertim cer sa ai o ce nu e seti nici erebi vart, aba nici erebi, manahit. Manahit realurat. Nici erebi cu Pitagora. Erti Pitagora manahit tu în șoris. Nici erebi cu Leonardo da Vinci. Magali tistu s-o apă. Erti Leonardo da Vinci manahit tu în șoris. Nici erebi cu Goethe. Erti Goethe manahit tu în șoris. Tesla e un nicieri, ma n-a hătărti Tesla. Asta nici nu-s nicieri. Țărți teoria și Nobelis premia și omii îngătă, mă mă oțesis teoria o arcofilia. S-a dar nicieri. Sfăratul a naclebat nicieri. Am ixenit. Izați cu atam și filia. Mașin cultura manahit. Cine le bune nicio pe ani? Mi-au hedat emisarul să mi-a tăsleani sau țari cultura act. Iranele pe sar tot prihu pe ani. Mereu l-am arhai, am i-cautat ceamle din rum, i-cautat apusat, i-cautat. Scoap zeia care pe suitui. Germanele scosar tot sat meleare pe ani. Ce înseamnă era pe salon? Cartul de psem. Nu văd că tot colega n-are nici eri de om, nici oara, nici n-are. Pruga că o vei rusi. Dostoevski ce rusi. Rusi, vă rog, și ele pe mi-s zachit. Ce homi tot spui? Are nu mai se magale tisui sunt guberti, o scoală scoarcea multul, era. Dacă se am și un acvinico. Ara acum și eu la Bahalh. Atomenii romanii s-au mai așteptat și gata să-i sam caroșuilia. Mă arculți nu pe Magali Tatrum, Hoffmanii, cartelii arare. Ce am pus ara acum și eu vezi genetic pură, dar aristu ara cartelii. Arți aram gonii arun, talake bulma, da gana tule bulma, tupat.
Japonerma igrznus, ro shota japonerli ar ari. An vajabshavela. Tu is mas mikhvdeba, ratkma unda da tu mas gaikebs bolonde. Me ver vitqirobe mesmas bolonde. Ara mak eseti pretenziebi ase ro tvkat. Chemtis qvela es qolaperi chemia. Chemi sisxlea, chemi khurtsia, chemi adamiania. Când gădea la vacetă, dar pe samcaru vițul jucăm când le bătă ocavit, movi gone trăgăt idioturi samartali, democrația. Etim bevit chore Europa, știam nașesă dări democrația, arsă dări democrația. Buda foria obrat, tu ai la per. Tu absolut durat. Tu adamia ne psecmente arvart. Me obratic vițeni, vogur vugardi vilatseps. Tu ati give germanelips. Am să eclat urcinop. Da, urcinop albat, rom mejerki de tot xaliar. În germanele bizarul este chimar tosogatat. Erta de tira, cum se gurze, cum nu vii cu tmarzlepi, auzirul tu nu vii cu tmarzlepi. Magram, brodu nu vii cu tu. Erta mai de simar pozitivure, piu brodu nu vii cu arte, erta mai de mediera peri. În doresc parul, zicem, și brațeps ceps magla. Ადამიანური სიყვარულის ვიბრაციის სიმაღლე 52 ჰერცია. Და თუ სამყაროს დონეზე გადიხარ 250 ჰერცი. ხა წარმოიდგინეთ რამდენად მაღალია. ადამიანში შიდა ვიბრაციები 369-დან 963-მდე ადის. წარმოიდგინეთ რამ ხელა შესაძლებლობა აქვს ადამიანის ორგანიზმს. მე ვიძახი იმ ძირითადი ენერგეტიკული ცენტრების ვიბრაციები. Răcven la sfârșitul Neptunescan. Care da vibrație, psomenț mizași. Sust, uzulur, dar asta în mod divert acustică și. Organul e bine, vibrație, pistonul se tca, sinal, duiește, ai sirat tot cas. Rațu pro sihșire mahalia, mi tu pro mahal ganzo mi le pașihar. Sinal, nu și rahte paho. Herzi i sleba. Practicul aducășeț lui Liatit Knis. Acustica șețulilia, magnituri veri șețulilia, capachizepulia, dar ne ne la ucum eu trebuie în zonile pe șemusulia. Ce-o dacă și mi-a hotă ce mă. Anunța de amința ca aertia de pa. Amișem de cum hotă pa, ahalița de ahalimița, răgurțare ține să arme toile pepși. Ești nici nu sunt, is ahalița de ahalimița, mahal ca în zonile pepși, ne părați nici nu sunt, măsul vibrație bic, ne pățale în mahali. Ram hotă pa am trus. Mohtă pa is, Ropeul este psihica, dar organismul este verga uțelepis. Ce întrebam, uițura? Mude este să ძალიან să interesat în obșeie. Da, ca vorbim de tot ce am de cadat să mă și opru ca așa multe stema, din imam lupa muslui să întâlnis, imediat o arsă argumentul, am zis asta, dar nu ar trebui să ne gândim că cu atât așa o lupa și nimu smenis, șemdec. Și am văzut șemdec cadat să mă și da, utmutam temas. Tidi mădlubă urat găbistuiz, da velodăbit mălhăs șemte gădățelmași. Vă urat, ca vărțelub temas. Gărgăt șeho drăm de...